ნაციონალური მოძრაობა გია ხუხაშვილს აკრიტიკებს დავით არჩიაშვილის თქმით. ხუხაშვილის განცხადება, რომ საქართველოს პრეზიდენტი რუსეთისთვის უნდა იყოს მისაღები, ეწინააღმდეგება ქვეყნის საგარეო კურსის შესახებ პარლამენტის მიერ მიღებულ დეკლარაციას. მისივე განცხადებით დამთავრდა დრო, როდესაც მაღალჩინოსნები კრემლთან შეთანხმებით ინიშნებოდნენ. დეპუტატი მოუწოდებს უმრავლესობას განმარტონ ხუხაშვილის დღევანდელი განცხადება. არჩიაშვილს გია ხუხაშვილი პასუხობს და ნათქვა მის ინტერპრეტირებაში ადანაშაულებს. მინდა ცალსახად განვაცხადო, რომ ასეთი ტიპის განცხადებები ხელისუფლების წრიდან მომდინარე არის სწორედ ის, რაც ძირშივე წინააღმდეგება აი იმ ყბადაღებულ დეკლარაციას, რომელიც პარლამენტმა ერთხმად მიიღო და სადაც ჩვენი ჩრდილოატლანტიკური ორიენტაცია იყო დაფიქსირებული და აჩვენებს, რომ დეკლარაცია შეიძლება ქაღალდზე დარჩეს მხოლოდ. ის დრო, როდესაც თლათ პრეზიდენტებს თუ არა, ყოველ შემთხვევაში ძალოვან მინისტრებს კრემლთან შეთანხმებით ნიშნავდნენ და რომელიც ჩანს გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად ახსენდება ბატონ ხუხაშვილს, ჩაბარდა წარსულ. ეს არის კლასიკური ნიმუში თუ ნაციონალებს როგორ შეუძლიათ ყველაფრის ინტერპრეტირება ისე როგორც თვითონ აწყობთ, ხო? სინამდვილეში მე ვთქვი ძალიან მარტივი რამ, რომ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვაქვს ტერიტორიული მთლიანობის პრობლემა, საქართველოს პრეზიდენტი უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც დაელაპარაკებიან ჩვენი აფხაზი და ოსი ძმები. და რა თქმა უნდა, ის უნდა იყოს ადამიანი, რომელსაც შეუძლია კომუნიკაციის პრინციპული, მაგრამ აიც კომუნიკაციის აწყობა თუნდაც რუსეთთან, როგორც კონფლიქტის მონაწილე მხარესთან. აი ეს თქვი და მეტი არაფერი. თუ უნდათ მათი გენერალური მდივანი ან თუნდაც ბატონი დარჩიაშვილი, ხო? აი ეს ის შემთხვევაა, როდესაც შეგვიძლია ამ თემაზე მათთან ვიდებათ.